სიყვარულით გაცნობოთ, რომ ერთსულოვნება იუბილარია. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება 2008 წლის 23 ნოემბერს დაარსდა და სწორედ გიორგობის დღესასწაულზე დაიწყო ტრანსლაცია პირდაპირ ეთერის ჩვენი არქის საშუალებით. ტელეკომპანიის შემოქმედებითი ჯგუფი მუდმივად ცდილობს შექმნას ისეთი ტელეპროდუქტი, რომელიც საზოგადოებას მოუტანს კულტურულ, სულიერ თუ ინტელექტუალურ სარგებელს. მე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ ისინი ყოველთვის გვაგზნობინებენ ამ 5 წლის განმავლობაში ჩვენ სითბოს. ვთვლი რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ტელევიზია. ძალიან გვიყვარს საპატრიარქო, იმიტომ ეროვნულია. ულოცავ ამ ტელევიზიას იუბილეს. ვუსურვებ ყოველივე წინსვლას ამ ტელევიზიას. ბევრი მაყურებელი ყავდეს, ყველა გადაცემა თითქმის ერთმანეთზე უკეთესია. მრავალი მართლმადიდებლური გადაცემა გაეკეთებინოთ და მიეწყოთ ქართველი ხალხისათვის. ოდესაც არსებობს არხი, რომელსაც სიმშვიდეში აქვს ადამიანთა ოჯახებში, ადამიანთა სახლებში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. მე მინდა ეს თარიღი მიულოცო არამარტო ჩვენი ტელევიზიის თანამშრომლებს, არამარტო ტელევიზიის ხელმძღვანელს მეუფე პეტრეს, არამედ ყველა ჩვენ ტელემაყურებელს, იმიტომ რომ ის რომ ერს აქვს საშუალება იმისა, რომ ქონდეს საეკლესიო ტელევიზია, ეს არის ძალიან დიდი წყალობა ღვთისა. ჩვენ ვიცით, რომ ბევრ ქვეყანაში ეს ასე არ არის და ბუნებრივია, რომ ეს მილოცვა ეკუთვნის ჩვენს მაყურებელს და ჩვენ ეს მეთმა გააძლიეროს და მეთმა დალოცოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ხელმძღვანელობას, ვინაიდან მათ მოახერხეს და შექმნეს ისეთი გარემო, რომ ჩვენ მუშაობის პროცესში თავს გრძნობთ როგორც სახლში.